ნამდვილი ვანილის ჰაეროვანი კრემი, სეზონური ხილი, ქოქოსი და ორცხობილები. ეს ძირითადი ინგრედიენტებია, რაც გვჭირდება ეგრეთ წოდებული ჩინური ტორტის მოსამზადებლად. ვამზადებთ კრემს, 3 კვერცხის გულს ვამატებთ შაქარს და თავდაპირველად ცოტაოდენ რძეს, რომ კარგად გაიხსნას სახამებელი და ფქვილი. რომ გავხსნით, უკვე ვამატებთ დარჩენილ რძეს. რაოდენობას მივუთითებ აღწერაში. გადავწუროთ, რომ იყოს უფრო ჰაეროვანი და ვიყენებ უკვე მადაგასკარის ვანილის ჩხირს, რომელიც ძალიან დაბალფასად გამოვწერეთ და თუ სურვილი გაქვთ ინსტაგრამზე მომწერეთ და გაგიზიარებთ მულს. დავდგამთ დაბალ ცეცხლზე და ვურავთ გამუდმებით, რომ არ მიიწვას, რომ ადუხდება, კვლავ ტოვებთ 10 წუთი გაზ ქურაზე, რომ კარგად მოიხარშოს ფქვილი და შემდეგ უკვე ვამატებთ 200 გრამ ნაღების კარაქს. მე ვიყენებ შატილს, რომელსაც ვენდობი და ვიცი, რომ არის ნატურალური. და უკვე შეგვიძლია გავაგრილოთ. სანამ გაგრილდება, დავჭრათ ატამი და ვაშლატამა კუბებად, მოვაყაროთ 2 სუფრის kovzi შაქარი და დავაყოვნოთ 9 საათი, რომ გამოყოს თავისი წვენი. ასე მეტად არომატულია. ამოვთქვიფოთ ჩვენი გაგრილებული კრემი და მივიღეთ ასეთი საოცრება. შეგვიძლია ავაწყოთ, გადავიტანოთ ორცხობილები, კრემი, შემდეგ ატამი, შემდეგ ისევ ორცხობილა, ისევ კრემი, ისევ ატამი, ორცხობილა კრემი და ზემოდან მოვაყარე ქოქოსი. თქვენ შეგიძლიათ თქვენი სურვილით მორთოთ. დააყოვნეთ მინიმუმ 3 საათი მაცივარში და მივიღეთ დესერტი, რომელიც დნება.